ქავდან სალომე თქვენთან გადმოვალ კითხვით. Ну, ხელი შეშლა უამრავი ქონია ჩვენს ქვეყანას ევროპულ გზაზე, იმედგაცრუებაც არაერთი, იმედგაცრუების საუკეთესო მაგალითად სულხან-საბას მოგზაურობაც გამოდგება ევროპაში, მაგრამ აი ასეთი საფრთხე, თითქოს ასეთი ხილული საფრთხე, როდესაც ხადად ხელი შემშლელი ის ძალაა, რომელიც სინამდვილეში დემოკრატიულად არის არჩეული, როგორც ქვეყნის მთავრობა, საფრთხეებზე ვისაუბროთ და ასევე რამდენად ახლოს ვართ ახლა და რამდენად რეალურია ის ფანჯარა, რომელიც არის ღია საქართველოსთვის, გულისხმობ წარსულში, წარსულ შესაძლებლობებთან თუ გავავლებთ პარალელს. მადლობთ მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ხო, მინდა რომ გავაგრძელო ის ხაზი, რაც ბუბამ დაიწყო, იმიტომ რომ მართლაც უნიკალური გამოწვევის წინაშე ვდგავართ ჩვენ, იმიტომ რომ ახლა რომ შევხედოთ და შორს ისტორიაში ნუღარწავალთ და გასულ 30 წელიწად შევხედოთ, ფაქტიურად ჩვენი დამოუკიდებლობის მოპოვებასთან ერთად 90-იან წლებში ევროპული იდეა გაჩნდა ჩვენს დისკურსში, ხო? ანუ რომ სახელმწიფოებრიობა ჩვენი და მისი აღდგენა უკავშირდება ევროპულ მომავალს. თუმცა ჩვენ მოგვიწია ძალიან ბევრი კედლის, ასე ვთქვათ, ცივი ომის შემდეგ ეს ცნობილი ბერლინის კედელი, ფიზიკური კედელი იყო, მაგრამ ასევე არსებობდა უხილავი კედელი, ხო, რომელიც იყო აღმართული ჩვენს სახელმწიფოს და დასავლეთს შორის. ჯერ პირველი მოგვიწია საერთოდ დარწმუნება ევროკავშირის და დასავლეთის როლს, დამოუკიდებელ სახელმწიფოთა არსებობის უფლება გვაქვს და ამის შემდეგ დაიწყო საქართველოს, ასე ვთქვათ, გაყვალვა იმ გზის, რომ ჩვენ ვართ ევროპული წიაღის ქვეყანა. და ეს იყო ყველა ხელისუფლების ხაზი ახლა დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ, იმიტომ რომ უნდა ითქვას, რომ იგივე დაუშვათ შევარდანძის პერიოდში, რომ ასე ვთქვათ, როდესაც შეიქმნა, ხო, დიპლომატიური ურთიერთობები და ასე ვთქვათ, რაღაც ჩონჩხი შეიქმნა, იქაც ძალიან ნათლად გამოხატული იყო ევროპული არჩევანი, ევროპულ საბჭოში, ჩვენ ევროპის საბჭოში გავწევრიანდით, ევროსაბჭოში წარმოითქვა ცნობილი სიტყვები, ზურაბ ჟვანიასი ვარ ქართველი და მაშასადამე ევროპელი და ეს გახდა ის ეროვნული იდეა, რომლის გარშემოც ჩვენ 30 წელიწადია მივდივართ. ამ წინადადებამ თითქოს გაათანაბრა რაღაც ეს ქართველობა ევროპელობასთან მაშინ. ამან შექმნა ეროვნული იდეა და ძალიან მნიშვნელოვანი იდეა. ახლა ნახეთ პარადოქსი რა შემდგომარეობს, რომ ну კარგი შევარდანძის პერიოდში შეიქმნა ასე ვთქვათ რაღაც საფუძვლები ურთიერთობების, მე ეს ყველაფერი შიხში შევიდა, იმიტომ რომ ისეთ კორუფციაში შევიდა მაშინდელი სისტემა, რომ აი იმ კორუფციული სისტემით უბრალოდ წინსვლა შეუძლებელი იყო. ვარდაბის რევოლუციამ გახსნა ახალი შესაძლებლობები, ახლიდან გააჩინა ასე ვთქვათ შანსები და ახალი ინტერესი გააჩინა ჩვენი ქვეყნის მიმართ, როგორც პოტენციურად მართლაც ევროპული სივრცის ნაწილის. და რა მოხდა? ანუ რეალურად მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ დიდი ძალით ვაკაკუნებდით, ხო, ამ ევროპულ კარზე, ძალიან დიდი მათ შორის ქართველების მსხვერპლი გახდა საჭირო, რომ ჩვენ რაღაცნაირად კიდე გარღვევა მოგვეხდინა, ხო, იმიტომ რომ აი მაგალითად აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივა, რომელიც იყო პირველი ნაბიჯი, ხო, რომ რეალურად ჩვენ ქვეყანა ევროპული სივრცის ნაწილი გამხდარიყო, ეს შესაძლებელი გახდა ომის შემდეგ, 2008 წლის ომის შემდეგ, როდესაც ევროპამ დაინახა, რომ გეოპოლიტიკური, ასე ვთქვათ, ვითარება როგორია და მას სჭირდება რეალური პოლიტიკა ჩვენს ქვეყნებთან. ცეცხლის შეწყვეტის გადაწყვეტილებაში ძუნიშნავალი როლი ეს იყო სწორედ, რომ ევროკავშირმა დაინახა, რომ უსაფრთხოების გამოწვევა, რომელიც ევროპულ კონტინენტზე შეიქმნა, იყო მისი გამოწვევა. და ამიტომ რა იყო მთავარი ამოცანა, ხო, ამ პოლიტიკის, რომელიც შეიქმნა, რომ უსაფრთხოება განემტკიცებინა ჩვენს ქვეყნებში და მათ შორის ევროპის სამეზობლო ქვეყნები, რომლებსაც ჩვენ შევადგენდით. მაშინ გაწევრიანებაზე საუბარი საერთოდ შეუძლებელი იყო, მინდა გითხრათ, და ну აი ამ რეჟიმში მივდიოდით, ხო, რომ ასოცირების შეთანხმებას ასე ვთქვათ, მოლაპარაკებები მივიდა ბოლომდე თავისუფალ ვაჭრობაზე, უვიზო მიმოსვლაზე და არავის არ ჯეროდა, მე მახსოვს ელჩი რო ვიყავი და პირველად რომ მოვიწერე წერილი, რომ დავიწყოთ საუბარი უვიზო მიმოსვლაზე, აქ თბილისში იყვნენ კოლეგები, რომლებიც დამცინოდნენ, იმიტომ რომ ვერ წარმოედგინათ საერთოდ, რომ ეს იყო შეიძლება და გამხდარიყო, არც ვერ წარმოედგინა, ვერ საზოგადოებას და ო ანუ მე რა მინდა ვთქვა, რამ ხელა გზა გავიარეთ და 2012 წელს რომ შეიცვალა ხელისუფლება, მოდი ამ ხელისუფლებასაც ვუთხრათ, რომ თქვენც ხომ მოაწერეთ ხელი ამ შეთანხმებას.
ხერხებს. Ანუ ევროპული კურსი ხო გაგრძელდა 2012 წლის ხელისუფლების შეცვლის შემდეგ, იმიტომ რომ კი მიყვანილი იყო ბოლომდე შეთანხმებები, მაგრამ ხელმოწერა მართლა შედგა, ხო, უკვე ასე ვთქვათ, აი 2012 წლის შემდგომი ხელისუფლების პირობებში. Და ამიტომ არის ტრაგედია ის, რაც დღეს ხდება, ხო, იმიტომ რომ რეალურად შეიძლება საფრთხე შეექმნას სხვა თუ არაფერი, რა თქმა უნდა, წინა ვიდეო ეს არის, ეს ხო გაყინულ მდგომარეობაში ვერ იქნები, როდესაც მიდის გეოპოლიტიკური, ეს არის სისულელე, ვინც ამას ამბობს, რომ არც რუსეთი გვინდა და არც ევროპა და ჩვენთვის ვიყოთ, ის იცოდეთ, რომ არის რუსი. ის არის რუსი. ის გელაპარაკებად რუსეთის დღის წესრიგით, იმიტომ რომ წარმოუდგენელია, რომ ამ გეოპოლიტიკურ გარემოში როდესაც შევხედოთ რა მოხდა ევროპაში, ის ქვეყნებიც კი, რომლებიც არ იყვნენ ნატოს წევრი სახელმწიფოები, გაწევრიან და ნატოში, რუსეთის სამეზობლოში, იმიტომ რომ ეს გეოპოლიტიკური, ასე ვთქვათ, ტურბულენტობა არ დამთავრდება ხვალ ჩვენ არ ვიცით რუსეთის მომავალი კარგად არ გამოიყურება და რუსეთის მომავალი გამოიყურება მძიმედ. მე არ ვიცი რა პროცესები წავა იქ და ჩვენ ერთადერთი თავდაცვის შესაძლებლობა, რომ არ მოვყვეთ აი შესაძლო ძალიან მძიმე განვითარებაში, რაც ელოდება რუსეთის ფედერაციას, ეს არის რომ შეაღწიო დაცულ სივრცეში ევროკავშირის სახე და რაც მთავარია, ევროკავშირმა ეს კარები გახსნა. კარები, რომელიც არ იყო გახსნილი, გაიხსნა 2022 წლის რუსეთის აგრესიის შედეგად. მაგრამ მოასწროთ, ხო, თქვა ბიჭების კარები. ეს არის უნიკალური შანსი. მე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ ქართული ოცნება ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, მე ბიძინა ივანიშვილს ნახე, ბიძინა ივანიშვილს მოვიაზრებდი ყოველთვის რუსეთის მოკავშირედ. მაგრამ მას გარშემო ყავდა ხალხი, რომელიც იყო ნამდვილად პროევროპული, განწყობის ხო 2012 წელს და იმიტომ მოხდა, რომ მათ ხელი მოაწერეს ასოცირების შეთანხმებასაც და ასე ვთქვათ, ეს პროცესები წინ წავიდა. მაგრამ დღეს ვინ არის ბიძინა ივანიშვილის გარშემო? ხო, ბიძინა ივანიშვილის გარშემო დარჩა მხოლოდ ის ხალხი, ვინც რასაც უბრძანებენ, ამას აკეთებს უსიტყვოდ და დღეს ბრძანება, რომელიც მათ მიღებული აქვთ, ეს არის, რომ საქართველოს პროგრესი ევროკავშირთან შეჩერდეს, იმიტომ რომ ეს არის რუსეთის ამოცანა. ამიტომ ისტორიული რაკურსით რომ შევხედოთ, ჩვენ ახლა ვართ ისტორიულად ჩვენს თანამედროვეობაში, მე ვფიქრობ, რომ უფრო მნიშვნელოვანი მომენტი ალბათ არ არის, იმიტომ რომ აი როდესაც 100 წლის მერე შეაფასებენ საქართველოს სახელმწიფოს ბედი, სად გადაწყდა, მე გულწრფელად ვჯერა, რომ 2024 წლის არჩევნები იქნება ის ისტორიული მომენტუმი, რომელიც განსაზღვრავს ეს ქვეყანა მართლაც წავა ევროპული განვითარების გზით თუ დაბრუნდება სულ უფრო საშიში, სულ უფრო გაღარიბებული და სულ უფრო, ასე ვთქვათ, ჩვენი ეროვნული იდენტობისთვის და ყველაფრისთვის სახიფათო რუსეთის წიაღში. ამიტომ არის ეს ბრძოლა ესეთი მნიშვნელოვანი დღეს. ქაბატონო, ფაქტია, რომ უკვე ძალიან დიდი განსაცდელი უდგას ახლა რეალურად. ძალიან დიდი. ანუ ჩვენ თქვით, რომ ეს ფანჯარა არის გახსნილი, მაგრამ ეს არის დროებითი და თუ ჩვენ თქვათ, არც ერთი ნაბიჯი წინ არ გადავდგით, როგორც გაიხსნა, ისევე წარმატებით დაიხურება. ამ შემთხვევაში ჩვენი პერსპექტივა, ამ ქვეყნის პერსპექტივა, როგორ გესახებათ თქვენ? ხო, ისეთ რა, მოდი პირდაპირ ვიტყვი, რომ საქართველოს არანაირი შანსი არ აქვს უბრალოდ, რომ გააგრძელოს არსებობა მარტო. ხო, ანუ მარტო ჩვენ როგორც სახელმწიფო ვერ ვიარსებებთ. საქართველო თავისი გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, უნდა იყოს რაღაცა უფრო დიდის ნაწილი. აი ეს რაღაცა უფრო დიდი, რომელიც აირჩია ქართულმა ხალხმა, ეს არის ევროპული სივრცე და რატო, ხო? ანუ ეს ხო არ არის რაღაცა მოგონილი, რომ აი ჩვენ უბრალოდ გავიღვიძეთ დილას და გვინდა რომ ვიყოთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. არა. ევროკავშირი აირჩია ქართულმა ხალხმა, იმიტომ რომ ახლა რამდენი არის პოზიტივი, უკვე საოცრება ხდება, შედან ადამიანები და გვარწმუნებენ, რომ ევროკავშირში შიმშილია, არ ვიცი მე და ხორბალი არა აქვს ესე იგი ევროკავშირს, მაგრამ ეს ხო არ არის ახლა, რა ვიცი, ბიძინა ივანიშვილი რასაპირებს, ხო შეიძლება თქვა ერთ ინტერვიუში, ნათქვამი აქვს, რომ ცუდია, რომ გაიხსნავს საზღვრები, იმიტომ რომ ადამიანებმა საზღვარგარეთ დაიწყეს სიარულიო და ნახეს რა ხდებოდა. რა ვიცი ახლა რასაპირებენ, ახალი რკინის ფარდა უნდა ჩამოაფარონ ჩვენს და ევროპა შორის, რომ ადამიანებმა ვეღარ გაიგონ რატო უნდა, ხო? ევროკავშირში ადამიანებს უნდათ, იმიტომ რომ იციან, ევროკავშირი ნიშნავს უკეთეს ცხოვრებას, როგორც დაცულობის თვალსაზრისით, ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით, უკეთეს განათლებას, უკეთეს პენსიას, უკეთეს ხელფას,
უკეთეს ჯანდაცვას. ხო, ეს არის, ასე ვთქვათ, ჩვენი არჩევანი და მათ შორის ჩვენი კულტურული იდენტობის უკეთეს დაცვას. გასული 30 წელიწადია რუსეთს არაფერი არ გაუგეთებია გარდა იმისა, რომ ანადგურებს ცდილობს, სადაც ხელი მიუწვდა, ხო? მიუწვდა ხელი ჩვენს ეკლესიებზე გადაღება. ქართული ფრესკები, ხო, ოკუპირებულ ტერიტორიებში. ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები 30 წელიწადია გვაძლევს უზარმაზარ დახმარებას, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი უნიკალური კულტურული ძეგლები. ბოლოს და ბოლოს ის, რომ საქართველოს ღვინის სამშობლოა, გავიგეთ ევროპაში მუზეუმიდან, ესე იგი, ლონდონში შესაბამისი მუზეუმიდან. ანუ ყველა თვალსაზრისით კულტურა, იდენტობა, რელიგია, ჩვენი რწმენა და თავისუფლება, ეკონომიკური ინტერესები. საქართველოს მოქალაქემ ზუსტად იცის, რომ ეს იქნება დაცული, როდესაც იქნება ევროკავშირის წევრი ქვეყანა და უსაფრთხოებაც. იმიტომ რომ ევროკავშირმა უკვე შეიძინა ძალიან სერიოზული დამატებითი, ასე ვთქვათ, განზომილება, როგორც უსაფრთხოების კოლგის შემქმნელმა ორგანიზაციამ, არამხოლოდ ეკონომიკურის, არამედ უსაფრთხოების, მათ შორის სამხედრო პოლიტიკური თვალსაზრისით, და ჩვენ ვიცით, რომ ევროკავშირის ქვეშ ვიქნებით დაცული. აღარ მოგვიწევს კითხვის დასმა, როდის ჩაკლაპავს რუსეთი, როდის გაგვიუქმებს სუვერენიტეტს, როდის აგვიგრძელავს ქართულ ენაზე საუბარს, როდის წაგვერთმებს კულტურულ ჩვენ მემკვიდრეობას და ამიტომ ვირჩევთ ჩვენ ევროკავშირს. ამისი ალტერნატივა თქვენ შეკითხვას რო დავუბრუნდე, არ ვიცი, არის ის, რაც რუსეთში ხდება, ხო? და მე ვიზიარებ, რომ რუსეთის მომავალი მძიმედ გამოიყურება. ვფიქრობ, რომ რუსეთში განვითარდება ალბათ ისეთი მოვლენები, რომ ჩამოშლას დაიწყებს არამხოლოდ სისტემა, არამედ თვითონ რა ელოდება ტერიტორიულ თვალსაზრისით, ესეც გაუგებარია. და უკაცრავად 30 წელიწადი რომ გამოვდიოდით იმ ნანგრევებიდან, რომელშიც მოუყევით საბჭოთა კავშირი, რომ დაინგრა და ავად თუ კარგად სხვადასხვა ხალხის და სხვადასხვა დროის მთავრობის და სხვადასხვა იმის კონტრიბუციით რაღაცა შევაკოწიწეთ, ეხლა ეს ყველაფერი ესე დავდოთ და რუსეთის ნანგრევების ქვეშ გავანადგუროთ. აი ის, რაც შევქმენით 30 წლის მანძილზე, აი წარმოიდგინეთ, რომ არ ვიცი, შულს რო ზრდიდე და მე რაღაცა გადაწყვიტო, რომ შენი ხელით მოკლა, ხო? და ახლობით ეს არის ეხლა საქართველოს ევროპული მომავლის გარეშე დატოვება და რისთვის? აი რისთვის შეკითხვა ხა უნდა დაუსვას იმ ხალხმა, ვინც არ ვიცი, ორშაბათს უნდა მოვიდეს და დადგეს სადღაც და ბიძინა ივანიშვილს დაელოდოს. შეკითხვა დაუსვას თავის თავს, იმიტომ რომ რისთვის აკეთებს ამას? იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი აგებს არჩევნებს და არ უნდა ხელისუფლება რომ დათმოს. მადლობა. მადლობა და ვიტოვოთ იმედი, რომ ეს ნამდვილად ასე არ მოხდება. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან სტუმრად.